ბედნიერება? აი, ყველაზე ლამაზი სიტყვა არის ბედნიერება, თუ არსებობს ამ ქვეყანაზე. ბედნიერება არის ის, ოჯახი რო გაკავს კარგი, ჯანმრთელობა რო აქვს უყველას. აი, რა ვიცი, ვერ ამიწერია ინთას ბედნიერება როგორ აღწერო. თქვენი აზრით არიან საქართველოში ბედნიერი ადამიანები? ძალიან ცოტა. ძალიან ცოტა. იმიტომ რომ უმაღლესი საფეხურის მქონეები არიან ბედნიერები, მაგრამ რაღაცა აწუხებთ. დაბალი საფეხურის ფენის ხალხი არის ძალიან ცოტა ბედნიერი რომ იყვეს. ასე რომ ბედნიერი საქართველოში ძალიან ცოტა ჩემი აზრით. ჯანმრთელი უნდა იყოს ადამიანი. ოჯახში მშვიდობა უნდა ქონდეს. ყველა და შინაური გარეული გარაგნაა ერინეს რა. ბედნიერება არის ოჯახში ყველა რომ ჯანმრთელა და შვილო და ჯანმრთელობა ჯერ პირველი სიმშვიდე და მე დანარჩენი ერთი მეორეზე აწყობინე. მე გიხვეწები, ნუ გამაცემი პასუხს რაღაც მე ცოტა ისეთი არ დამოწეს. ბედნიერება არის, როცა ოჯახში გაქვს ჯანმრთელობა, მშვიდობა, მატერიალური ცხოვრებით რო ხარ ცოტა მაყოფილი, თავარი მაინც ის არის ოჯახში ყოლება, ოჯახის წევრები სულყელა ჯანმრთელი და სულყელა კარგად. ბედნიერება ყველაფერში შეიძლება ნახო, წვრილმანებშია, სიყვარულშია, ოჯახშია. ბედნიერება ყველაფერი გარშემოყოფების სიყვარული და უამრავი რამ. ბედნიერი არა ვარ, როგორ ვქვა ბედნიერი? არა ვარ, დიდა, როგორ ვქვა ბედნიერება? რა ვიცი, რა ყველაფრით კმაყოფილი რო ხარ, ყველაფრით. როგყავს კარგი ოჯახი, კარგი შვილები, კარგი ქმარი. ბედნიერება ალბათ ჩვენთვის ის არის, რაც ყველაფერზე კარგი იქნება, ჩვენი შვილების კარგად ყოფნა, ქვეყნის კარგად ყოფნა, სიმშვიდე, ეს არის ხალხის ბედნიერება. მთავარია მშვიდობა, ჩემი აზრით. რა არის იმისთვის საჭირო, რომ ბედნიერი იყოს? ალბათ ქვეყნის გამოსწორება, ეკონომიკის ამაღლება, ხალხისთვის ეს ეწვალება არა, თევდღერო ზიანსაცოდავად და წვალობენ. ან მიაქვთ ის კაპიკები და ან არა. ისის ნახევარ წამლებში ჭირდებათ. ეს არის ბედნიერება? კიდერიჩი ჯანმრთელობა. მე ალბათ მიხვდება კიდე. კარგი შვილები გყავდეს, კარგი მეუღლე გყავდეს. მე რა ყოფნიერებაა?